რადიკალური ჩვენი ეროვნულ-გამათავისუფლებელი მოძრაობის რადიკალური ფრთა ძალიან ესე იგი მართლა ისეთი რადიკალური იყო, რომ საფრთხეებს შეიცავდა, თქვათ აი მისი საქმიანობა. და ნათელი მაგალითი, თქვათ აი ეროვნულ-გამათავისუფლებელი მოძრაობისა და რუსეთის წინააღმდეგ მიმართული ბრძოლისა საუკეთესო მაგალითი იყო ბალტიისპირეთში, ბალტიის ქვეყნებში. კერძოდ აი ესტონეთში. იქ შეიქმნა სახალხო ფრონტები, სადაც გაერთიანდნენ ყველა პარტიები, მათ შორის კომუნისტური პარტიებიც კი და დაიწყეს მოსკოვის წინააღმდეგ ბრძოლა ესტონეთის განთავისუფლებისათვის. და მე ვესწრებოდი ესტონეთის სახალხო ფრონტის ყრილობას, სახალხო ფრონტიდან ვიყავი გაგზავნილი, სიტყვითაც გამოვედი იქა და ესე გამაოცა ამ სრულიად ერთმანეთში დაპირისპირებული პარტიები აი საერთო მტრის წინააღმდეგ როგორ იყვნენ გაერთიანებული და როგორ თქვათ აი როგორ იღებდნენ მონაწილეობას ამ საერთო ბრძოლაში. მაგალითად ესტონეთში, ბალტიის ქვეყნებში გორბაჩოვს არ აგინებდნენ. პირიქით, მათ გორბაჩოვი თავის მოკავშირედ მიაჩნდათ.